ტბებისა და წყალსაცავების ბიოლოგიური მონიტორინგი. ტბებისა და წყალსაცავების ბიოლოგიური მონიტორინგისათვის პრიორიტეტი ენიჭება ფიტოპლანქტონურ ორგანიზმებს, კერძოდ ფიტოპლანქტონური სახეობების არსებობას და მათ რაოდენობას. უნდა აღინიშნოს, რომ ფიტოპლანქტონის მონიტორინგისათვის გამოიყენება იგივე წყლის ნიმუშები, რაც ქიმიური პარამეტრებისათვის, თუმცა რეკომენდირებულია აგრეთვე გამოყენებული იქნას პლანქტონის ბადით მოპოვებული წყლის ნიმუშებიც და შესწავლილი იქნას ბადით მოპოვებული წყლის სინჯი. მონიტორინგული კვლევებისათვის გამოყენებული არის წყალმცენარეები. აღსანიშნავი არის, რომ დიატომები გამოიყენება მონიტორინგულ კვლევებში. რატომ დიატომები? იმიტომ, რომ დიატომებისათვის დამახასიათებელი არის ხანმოკლე სასიცოცხლო ციკლი, აქვთ სწრაფი რეაქცია ცვლილებებზე, არიან ძალიან გრძნობიარენი, აქვთ ზღვარი ფოსფატების კონცენტრაციაზე, ანუ გარკვეული ზღვარის შემდეგ აქვთ მკვეთრი რეაქცია და გამოიყენებიან აგრეთვე დიატომები ტოფობის ხარისხის დასადგენად. მონიტორინგულ კვლევებში ტბებისა და წყალსაცავების შემთხვევაში გამოყენებული არის აგრეთვე მაკროფიტები, წყლის მცენარეები. მათთვის დამახასიათებელი არის ხანგრძლივი სასიცოცხლო ციკლი, აქვთ ნელი რეაქცია დროში გაწეულ ცვლილებებზე. სახეობების უმრავლესობისათვის არის დამახასიათებელი და ცნობილი ტოლერანტობისა და ოპტიმუმის ზღვარი ფოსფატების კონცენტრაციაზე. უნდა აღინიშნოს, რომ წყალსაცავების დაბინძურების ხარისხის მიხედვით არის დაყოფილი კატეგორიები და წყალმოცემული არის წყალსაცავების კლასიფიკაცია დაბინძურების ხარისხის მიხედვით საპრობულობის ინდექსის შესაბამისად. ცნობილი არის, ესე იგი, ოლიგოსაპრობულიდან პოლისაპრობულამდე საპრობულობის მქონე წყალსაცავები, რომლებიც წყალში დაბინძურება თანდათანობით მატულობს. ანუ ოლიგოსაპრობული არის სულ და პოლისაპრობული არის უკიდურესად დაბინძურებული წყალი. აღსანიშნავი არის, რომ ოლიგოსაპრობულ ზონაში გოგირდის წყალბადის და ნახშირორჟანგის კონცენტრაცია დაბალია, წყალში ჟანგბადის საკმაო რაოდენობით არის წარმოდგენილი და პრაქტიკულად არ გვხვდება ასეთ წყალში გახსნილი ორგანული ნაერთები. წყალმცენარეები არის ძალიან მრავალფეროვანი, ხოლო მათი საერთო რიცხვი და ბიომასა არის უმნიშვნელო. შესაბამისად, არ შეინიშნება წყლის ყვავილობა. წყლის სისუფთავეზე მეტყველებს მასში წითელი წყალმცენარეების და წყლის ხავსის არსებობა. რაც ეხება პოლისაპრობულ ზონას, პოლისაპრობულ ზონაში მიმდინარეობს ცილების და ნახშირწყლების აერობული დაშლა, ჟანგბადის კონცენტრაცია არის დაბალი, ფოტოსინთეზი აქ არ მიმდინარეობს და წყალი შეიცავს აგრეთვე დაუშლებ ცილებს, გოგირდწყალბადს და ნახშირბადის დიოქსიდს. ბიოლოგიური პროცესებისათვის დამახასიათებელი არის აღდგენითი ხასიათი. აქ მაღალი არის ჟანგბადის ბიოლოგიური მოხმარება. რაც ეხება შლამს, ასეთ წყალში შლამი არის მოშავო ფერის, წყალმცენარეები არის მასიურად გამრავლებული, თუმცა მათი სახეობრივი შემადგენლობა არის ერთფეროვანი. მიკროფლორის კონცენტრაცია შეადგენს მილიონობით უჯრედს ერთ მილიმეტრზე. მეზოსაპრობულ ზონაში დაბინძურება არის შედარებით მცირე, არ გვხვდება დაუშლელი ცილები და ჟანგბადიც არის ატმოსფერული რაოდენობით. მეზოსაპრობული ზონა ორ ალფა და ბეტა მეზოსაპრობულ ქვეზონეებად იყოფა. დამჟანგველებიდან ალფა ქვეზონაში გვხვდება ამიაკი და ამიმჟავები, აქ არის ჟანგბადიც საკმარისი რაოდენობით. საპროფიტული ბაქტერიების რიცხვი 1 მმ-ზე არის ასობით ათასი. რაც ეხება ბეტა ქვეზონას, აქ გვხვდება როგორც ამიაკი, ასევე მისი ჟანგვის პროდუქტები. ამიმჟავები არ არის, გოგირდწყალბადი არის უმნიშვნელო რაოდენობით, ხოლო ჟანგბადი საკმაოდ მაღალი კონცენტრაციით გვხვდება. წყლის მინერალიზაცია ორგანულ ნაერთთა სრული დაჟანგვის ხარჯზე მიმდინარეობს. ეს ქვეზონა წყალმცენარეთა შემადგენლობით უფრო მდიდარი არის ვიდრე ალფა ქვეზონა, მაგრამ ორგანიზმთა რიცხოვნობა და ბიომასა არის შედარებით მცირე. შლამი მდიდარი არის დეტრიტით და არის ყვითელი შეფერილობის. ამ ზონისათვის დამახასიათებელი არის წყლის ყვავილობა. უნდა აღინიშნოს, რომ ცალკეული ინდიკატორული ორგანიზმები
შეუძლებელი არის წყლის დაბინძურების ხარისხზე საუბარი და ზუსტი შეფასება. მაგალითად, ფეკალურ წყლებში ცილების დაშლისას წყალში გოგირდი გროვდება, რაც ხელს უწყობს გოგირდოვანი ბაქტერიების გამრავლებას. თუმცა ეს ბაქტერიები ასევე კარგად მრავლდებიან გოგირდის შემცველ, სუფთა და მინერალურ წყლებში. არის ორი მაგალითი გვიჩვენებს, რომ წყლის დაბინძურების ხარისხზე მსჯელობა შეიძლება არა დაბინძურების მაჩვენებელი ცალკეული ინდიკატორებით, არამედ მხოლოდ კომპლექსურად, ამა თუ იმ საპრობლემების ცენოზის შესწავლით. აღსანიშნავი არის, რომ მონიტორინგი სრულყოფილად ითვლება იმ შემთხვევაში, როდესაც გათვალისწინებული არის ბიოლოგიური და ფიზიკური ქიმიური მაჩვენებლების შესწავლა და მონიტორინგული კვლევა. კერძოდ, აქ ბიოლოგიურ მაჩვენებლებთან ერთად შესწავლილი უნდა იქნეს წყლის დინება, ტემპერატურა, წყლის გამჭვირვალობა, რომელიც სეკის დისკით დგინდება, ქლოროფილი ას შემცველობა, ჟანგბადის შემცველობა, ფოსფორის შემცველობა, აზოტის შემცველობა, ამონიუმის აზოტის, ნიტრატების, ნიტრიტების აზოტის შემცველობა, COD, ჟანგბადზე ქიმიური მოთხოვნილება, საერთო ორგანული ნახშირბადი, TOC, და ჟანგბადზე ბიოქიმიური მოხმარება, ცნობილია BOD-ის სახელით, და აგრეთვე აქტიური სილიციუმი. ანუ თქვენ ხედავთ, რომ იმისათვის, რომ მონიტორინგული კვლევები იყოს ჩატვლილი სრულყოფილად, აუცილებელი არის ბიოლოგიური და ფიზიკური ქიმიური პარამეტრების ურთიერთ კავშირი.